თინახი და შელია, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს, აღამშვიდობის საქაბატონ თინა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როდესაც ვახტანგ გომელაური მინისტრის მოადგილე დანიშნეს, თქვენ თქვით, რომ ბედნიერი დილა გაგიტენდათ, ამიტომ დღევანდელი წარდგენისას თქვენი დადებითი ემოცია ნამდვილად არავისთვის არ ყოფილა. გასაკვირი, ჩვენ გვაინტერესებს უბრალოდ თქვენი აზრით, რა შეცვლის პრინციპულად სისტემაში ეს ახალი საკადრო გადაწყვეტილება. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს სტრასბურგიდან. დიახ, ნამდვილად ჩემი ემოცია სწორედ გახსოვთ, ეს ემოცია დღესაც იგივე მაქვს და პირველ რიგში მინდა მიულოცო ვახტანგს, ბატონ გომელაურს უკვე მინისტრობა და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ შანსაკუთა სამინისტროსთვის ახალი ფურცელი იწყება მისი საქმიანობით, იმიტომ რომ ჩვენ მივიღეთ მინისტრი, რომელიც არის ძალიან მაღალი რანგის პროფესიონალი, ამავდროულად უწესიერესი ადამიანი, არის ძალიან პრინციპული და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ერთხელ ამბობ, პრინციპულად სხვაგვარი ტიპის სამინისტროს მივიღებთ. ჩემი მთავარი თემა, ჩემთვის მთავარი თემა, მთავარი საკითხი, რაც მინისტრობის კანდიდატის შერჩევის დროს იყო, მე რამოდენიმე დღის წინ ვთქვი უკვე და დღესაც იგივე სგავი მეორებ, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ისეთი მინისტრი ყოლოდა, რომელიც ერთის მხრივ შანსაკუთრებით მინისტრის ფუნქციებს შეასრულებდა მაღალი პასუხისმგებლობით და მაღალი პროფესიონალიზმით, მაგრამ მეორეს ხრივ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იქნებოდა მედროშე, იქნებოდა სათავეში იმ რეფორმის, რომელიც ხელისუფლებას უკვე გამოცხადებული აქვს და რომელიც უნდა განხორციელდეს სამინისტროში. სამინისტრო სერიოზული გამოწვევების წინაშე დგას, ისევე როგორც ქვეყანაში ძალიან სერიოზული გამოწვევებია და დღეს ასეთი მაღალი რანგის კადრის მინისტრის პოსტზე მოსვლა, რა თქმა უნდა, დამაიმედებელი არის ყოველი ჩვენგანისთვის და საქართველოს მოქალაქეებს. კი ბატონო, თქვენ გამოწვევებზე ისაუბრეთ ახლა, რომელიც სამინისტროს და ქვეყნის წინაშე დგას და მათ შორის სახელისუფლებო გუნდის წინაშეც, ორი რამ რაც ახლა ამ ბოლო დროს მოვლენების გამო განსაკუთრებით იკვეთება, ეს არის მართლმსაჯულების საკითხებთან დაკავშირებული პრობლემები და ეკონომიკური ლართან დაკავშირებული პრობლემები. ფიქრობთ, რომ მხოლოდ ერთი საკადრო გადაწყვეტილება რადიკალურად შეცვლის სურათს, თუ უნდა ველოდოთ კიდევ სხვა საკადრო გადაადგილებებს, ქაბატონ თინა? არა, შინაგან საქმეთა მინისტრის შეცვლა, რა თქმა უნდა, ლართან დაკავშირებულ თემატიკას. სწორედ ამიტომ კითხავ, სხვა ცვლილებებსაც ხო არ უნდა ველოდოთ? ან მესმის, კი. დიახ. გასაგებია, მესმის თქვენი კითხვა, კითხვის არსი და პათოსი და мотиваცია. მე ნამდვილად არ შემიძლია დღეს ახლა ტელეეთერში ვისაუბრო ამის შესახებ. მე ვფიქრობ, რომ თავისთავად საკითხი, რომელიც დღეს დადგა დღის წესრიგში, რომელიც აქტუალურია, თავისთავად იმდენად მნიშვნელოვანია, რომ იმსახურებს იმას, რომ სხვა თემებზე გადასვლის გარეშე ვილაპარაკოთ მის მნიშვნელობაზე, პერსპექტივებზე, გამოწვევებზე, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას. იური ვაზარგაშვილის კროლობა, ჩემი აზრით, არის იმ რანგის გამოწვევა, როგორიც ძალიან იშვიათად ქონია ქართულ სახელმწიფოს. ეს არის პრინციპში ხელისუფლებისთვის სილის გაწვნის მცდელობა იმ ადამიანების ჯგუფების მიერ, ვინც ეს გააკეთა და შესაბამისად უსწრაფესი გამოძიება და პასუხი დამნაშავეებისთვის არის ჩემი აზრით ყველაზე მთავარი და დიდი გამოწვევა, რაც ამ წუთას შანსაკუთრებით სამინისტროს და საგამოძიებო ორგანოების წინაშე დგას. ვიღაცას საქართველოში გაუჩნდა იმის განცდა, როგორ ჩანს, რომ ასეთი ტიპის დანაშაული შეიძლება დაუსჯელი დარჩეს და ეს განცდა ჩანასახშევე უნდა აღგავოთ იმისათვის, რომ აღარავის ასეთი ილუზიები და ფანტაზიები აღარ ქონდეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გამოძიება ერთის ხრივ და შემდეგ მართსაჯულება იყოს მაქსიმალურად მკაცრი და იყოს სწორხაზოვანი, პირდაპირ ვთქვათ, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, აღარავის საქართველოში ესეთი ეჭვები აღარ დაებადოს, რომ ასეთი რამის გაკეთება ეპატიებად ან რაიმე მიზეზის გამო გამოუძიებელი დარჩება. ბევრი მძიმე დანაშაული დარჩა საქართველოში გამოუძიებელი ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო 10 წლების განმავლობაში და როგორც ჩანს, ეს განცდა ამ ადამიანებს არ ტოვებთ. კი ბატონო, აი სხვათა შორის დღეს ნაციონალური მოძრაობა ამაზე საუბრობდა, მათ შორის იური ვაზაგაშვილის მკვლელობის საქმის გამოძიებაც დასვა ერთ-ერთ საკითხად, რის გამოც აუცილებელია პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნა. ემხრობით ამ იდეას? პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნის იდეას თქვენ იცით, ჩემი დეპუტატად გახდომის პირველი წამიდან ვემხრობი მე. არათუ ვემხრობი, არამედ ამას მოვითხოვდი. ამაზე ძალიან ბევრი მისაუბრია. სამწუხაროდ, სხვადასხვა გარემოებების გამო ეს არ გამოვიდა ამ ორი წლის განმავლობაში. მე დღესაც ვფიქრობ, რომ ეს არ იყო სწორი გადაწყვეტილება თავის დროზე, მაგრამ დაგვიანებული არ არის, რომ საგამოძიებო კომისია შეიქმნას გახმაურებულ კვლევებთან დაკავშირებით.
ძალიან ადრეა ის, რასაც ითხოვს ნაციონალური მოძრაობა და იმედი მაქვს დაგვიანებული არ არის ის, რასაც ვითხოვთ ჩვენ. იური ვაზაგაშვილის მკვლელობა, ეს არის საქმე, რომელიც ამწუთას საგამოძიებო ორგანოების პრიორიტეტია და არანაირი პოლიტიკური ნაწილი ხელისუფლების ამაში არ უნდა ჩაერიოს, მათ უნდა მიუცეთ სრული მანდატი და შესაძლებლობა იმისი, რომ უსწრაფესად და მიუკერძოებლად მოხდეს ამ საქმის გამოძიება. რაც შეეხება გასულ წლებში, ბოლო ათწლეულის განმავლობაში მომხდარ მკვლელობებს, ეს სრულიად სხვა კატეგორიის საქმეა. ეს არის საქმეები, რომლებზეც ჩვენ წინა ხელისუფლებამ გვითხრა, რომ გამოძიება დაასრულა, დამნაშავეები ჭყალებში დასაჯა ან არ დასაჯა, ზოგი შეიწყალა, ზოგი როგორ. ეს არის პრინციპულად განსხვავებული საკითხი, როდესაც უკვე თემა პოლიტიკურ ჭრილში გადავიდა და მე ვფიქრობ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ საქართველოს პარლამენტს უნდა შეექმნა და დღესაც შეიძლება რომ შექმნა საგამოძიებო კომისია, რომელიც ყველა აი ამ 10 წლების განმავლობაში მომხდარ ასეთ კრიმინალზე გასცემს პასუხს, იმიტომ რომ ის უკვე კიდევ ერთხელ ვიმეორებ პოლიტიკური პასუხისგებლობის რანგშია გადასული განსხვავებით იმ საქმეებისგან, რომელზეც დღეს ნაციონალური მოძრაობა ლაპარაკობს და რომლებიც ჯერ კიდევ ქმედითად გამოძიების ქვეშ არის. ძალიან ცოტა დრო ხდება და ამიტომ მინდა რომ ევროსაბჭოში მიმდინარე მოვლენებსაც რო შევეხოთ. ჩვენ ვიცით რომ 4 შაბათს საკმაოდ სერიოზული ხდომა გამართება რუსეთთან დაკავშირებით, რას უნდა ველოდოთ 4 შაბათის ხდომისგან? აკე დღეს დილით იყო პირველი ნაბიჯი, პირველი ფურცელი ამ ისტორიაში. ჩვენ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა მოარი უთხრა რუსეთს მისი დეპუტატების უფლებამოსილების ცნობაზე. საკითხი გადაცემული არის მონიტორინგის კომიტეტზე, რომელიც 4 შაბათს საკუთარ ანგარიშს გამოიტანს. აი ხა ამ წუთასაც თქვენთან ეთერში მოსვლამდე ძალიან საინტერესო დებატები იყო საპარლამენტო ასამბლეაზე, სადაც მეც მომეცა საშუალება რომ სიტყვით გამოვსულიყავით ჩვენმა რუსმა კოლეგებმა. დღეს კიდევ ერთხელ თქვენს რომ ჩვენ ყველას ერთ თად გველანდება რომ ომია უკრაინაში და რუსეთი ამ ომის მონაწილეა. ეს პირდაპირ თქოს გადატანითი მნიშვნელობი და ესე გამოდიოდა კი არა, პირდაპირ ეს გამოსვლაში ბატონმა სლუცკიმ გითხრა რომ ჩვენ ყველას ეს გველანდება და რუსეთი არ მონაწილეობს. რა თქმა უნდა მან პასუხი მიიღო ჩემგან, მაგრამ ეს არ არის გადამწყვეტი, მთავარი და გადამწყვეტი იქნება რომ 4 შაბათის ხდომაზე უკვე სრულიად ევროსაბჭომ მის შემადგენლობამ პასუხი გასცეს რუსების სითავხედეს იმ ქმედებებს, რაც დანაშაულებრივ ქმედებებს, რაც ხორციელდება უკრაინაში ერთ ხრივ და მეორე ხრივ ამ დეპუტაციას, რომელიც აქ დარბაზში იმყოფება, რომელიც ხმას აძლევდა აფხაზეთთან ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების რატიფიცირებას და ეხლა აქტიურად იხილავს იგივეს სამხრეთ ოსეთთან დაკავშირებით. ისინი პირდაპირ პირადად არიან ამ საერთაშორისო სამართლებრივი ნორმების დარღვევის თანამონაწილენი. მე დიდი იმედი მაქვს, რომ სანქციების სია იქნება უფრო გრძელი, ვიდრე ეს იყო გასული წლის აპრილში, როდესაც მათ შეუცხერდათ ხმის უფლება. ისე რომ 4 შაბათის ხდომით მოლოდინში ვართ ყველანი. ძალიან დიდი მადლობა, თინა ხიდაშელი საუბრობდა სტრასბურგიდან.